დილა მშვიდობისა თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ აი ამ დილით, რამდენადაც ახალი დღე დაიწყო, შემოგთავაზეთ დღის პროგნოზ ორაკულისგან. ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს თქვენს მთელი დღის პროგნოზ, როგორც უარყოფითი, ასევე პოზიტიურ ასპექტებს. როგორ ხედავს აბა ტარო ორაკული. ნახოთ აბა თქვენთვის გაიშლება ლენორმანის ორაკული, რომელმაც თავისი სიზუსტით, თავისი ინფორმაციული სიზუსტით შეიძლება თქოს გამაგვირვა. ნახოთ აბა როგორი დღე იქნება თქვენთვის. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. სავარაუდოდ ინფორმაცია არის მათთვის, ვინც ეხლა მიყურებთ. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას აი ამ დასათაურებით. და კიდევ ერთ საკითხზე გავამახვილო თქვენი ყურადღება. აქ შემოდის შეკითხვები, რომ როგორ მოხდა, რომ დღეს სხვა პასუხი მივიღეთ და გუშინ კიდევ სხვა პასუხი იყო. ამასთან დაკავშირებით მე არაერთხელ მითქვამს ერთი და იგივე შეკითხვაზე, ნუ ჩაიციკლებით და ყოველდღე ნუ უყურებთ აი ამ ვიდეო გაშლებს, რომ აბა მოდი გუშინ აი ეს ინფორმაცია მომივიდა და მოდი აბა დღეს გადავამოწმო, აბა დღეს თუ დაემთხვევა იგივე ინფორმაცია. არ დაემთხვევა, არ დაემთხვევა. გეტყვით აქვე, რამდენადაც ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს, ვიმეორებ, ლატარიის პრინციპით. თქვენ თუ ჩაუსაფრთებით და ყოველდღე თუ უყურებთ, რა თქმა უნდა, ერთი და იგივე ინფორმაცია არ ამოდის. არ ვიცი როგორ აგიხსნათ სხვანაირად. ეს არის უბრალოდ ტაროს გამოცდა და მეტი არაფერი. უნდა გავიდეს რამდენიმე თვე, რამდენიმე თვე და ის შემდეგ შეგიძლიათ დასვათ უკვე ის შეკითხვა და იმ შეკითხვაზე მოძებნოთ კი არა, აი თვითონ უნდა შეგხვდეთ გესმით ეს ვიდეო, თვალში თვითონ უნდა მოგხვდეთ. YouTube-ზე იქნება თუ სადაც Facebook-ზე იქნება, თვითონ შეგხვდებათ თვალებში, თვითონ შეგეჭხირებათ ეს ინფორმაცია, როცა თქვენთვის იქნება საჭირო, რომ მიიღოთ აი ეს ინფორმაცია. მე მგონი გასაგებად ავხსენე. ასე რომ ნუ გაგიკვირდებათ, თუ გუშინდელი მიღებული, დაუშვათ გუშინდელი მიღებული ინფორმაცია იმ შეკითხვაზე, რომელიც გაქვთ, რომ დღეს არ დაემთხვა იმ გუშინდელს. ნუ გაგიკვირდებათ. არც უნდა დაემთხვეს. ეს ის ხომ არ არის დაბეჭდილი ინფორმაცია, ან ჩაწერილი აუდიო რაღაცა, რომ ერთი და იგივე ვიმეორო. ეს ხო არ არის ესე აუდიო ჩანაწერი, ხო? ყოველდღე მოდის სხვადასხვა ინფორმაცია სხვადასხვა ადამიანებისთვის, რომლებიც მიყურებენ. შეიძლება ეხლა სულ სხვა ადამიანები მიყურებენ. თქვენ კი, რომელიც გუშინ იყავით ჩასაფრებული და დღეს როიტყვეთ, დღეს ჩამისაფრთით, ისე რა თქმა უნდა სხვა ინფორმაციას მიიღებთ. მიხვდით ალბათ, რასაც ვამბობ, ხო? ამ თემას ისევ დავუბრუნდები, რამდენადაც ისევ დამისვავთ იგივე შეკითხვას, დარწმუნებული ვარ, ეხლა უკვე სხვა ადამიანები. მე არ შემეზარება და არ დამეზარება იგივეს გამეორება. რამდენადაც ეს არ შეიძლება ტაროს გამოცდა და როიტყვან ესე ჩასაფრება. მოდით ნახოთ, ესე იგი, დღევანდელი დღის პროგნოზი. როგორი იქნება თქვენთვის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. ახალი დღე დაიწყო. აბა ვნახოთ. რა ინფორმაციას გიმზადებთ ორაკული. ვნახოთ. დღის პროგნოზი. პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. მოდით დავაკონკრეტოთ, რასთან დაკავშირებით. პირადი საკითხები მაგალითად. პირადი საკითხები, შემდეგ გადავალ კარიერაზე, შემდეგ გადავალ ჯანმრთელობაზე. აბა ვნახოთ. პირადი საკითხები. დღის პროგნოზი. მშვიდობიანად წარიმართება აი ამ ერთი არკანით. აბა მოდით ვნახოთ ეხლა
კიდევ გავაგრძელებ აქვე. მარტო მშვიდობიანია. აბა ვნახოთ. აი შემოკარგებო, ნახეთ როგორი ინფორმაცია მოვიდა. მშვიდობიანი ურთიერთობა. დაინტერესებით, ურთიერთობა დაინტერესებით. მაგრამ რაღაცა წყალქვეშა დინებებია ამ ურთიერთობაში. რაც უნდა იცოდეთ, მაგრამ არ იცით. ჯერ არ იცით. ისე რომ მიყევით ცხოვრების დინებას, ნუ დაიძაბებით. შეიძლება რაღაცა კონფლიქტი იყოს, არც ისეთი რთული, არც ისეთი მძიმე, მაგრამ მიყევით როიტყვიან, აი ამ პოზიტიურ, აი ამ პირველ და მეორე პოზიტიურ ინფორმაციას და როცა იქნება ეს, ნუ ცხოვრება ესეთია, ხა ყოველთვის პოზიტივი ხომ არ არის, ყოველთვის სიცილკისკისი. რაც შეეხება აი ესეთ დღევანდელ ინფორმაციას, იქნება ასეთი. თქვენს პირად ცხოვრებაში იქნება მშვიდობა, მშვიდობიანობა, როიტყვიან მშვიდობიანი ჯუკჯუკი. აბა ვნახოთ ახლა რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს. აბა ვნახოთ კარიერას და ფინანსებს. რაც შეეხება კარიერას და ფინანსებს. დღევანდელი დღე. დღევანდელი დღის პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები კარიერაში, ფინანსებში, ბიზნესში, საქმისაწყობაში. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ორაკულს თქვენთვის. კარიერა, ბიზნესი, საქმიანობა, დღის პროგნოზი. რაღაც გადაწყვეტილების წინაშე, გადაწყვეტილების მიღების წინაშე დადგებით. თქვენ სავს ეკითხებით, აი რა გავაკეთო ახლა, ეს გავაკეთო თუ ეს გავაკეთო, რომელი უფრო სარგებელს მომიტანს, ეს თუ ეს. მოდით აბა ვნახოთ შემდეგ რა ინფორმაცია იქნება. აქვე ვნახოთ აბა რა შედეგს გამოიღებს თქვენი გადაწყვეტილება. თქვენ სავარაუდოდ ქალბატონი ხართ, იმიტომ რომ აი აქ ამოხვედით როგორც ქალბატონის სქესი, დედრობითი სქესი უფრო სწორად. არის რაღაც წინააღმდეგობა ამ თქვენს ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით. ნამდვილად ამოვიდა. მოდით აბა რამდენად მოგვარებადია აი ეს, აი ეს წინააღმდეგობა, ეს რაღაცა დაბრკოლება თქვენს მიერ, რამდენად მოგვარებადია თქვენს მიერ. კი, თქვენ შეძლებთ ამის მოგვარებას, შემოკარგო. შეძლებთ, იმიტომ რომ რამდენადაც აი ჩანს რაღაც თითქმის ბოლო აი ამ საქმის, მაგრამ რაღაც მერე აი რაღაცნაირად მოტრიალდება ეს საქმე ძალიან ისე პოზიტივისკენ. ამისთვის თქვენ გაქვთ ენერგია და სურვილიც, რომ რაღაცა შემოტრიალდეს და გაცოცხლდეს, როიტყვიან აი ეს საქმე. ან შეიძლება სულაც ამ საქმეს თავი დაანებოთ და ახალი საქმე წამოიწყოთ, რაღაც უკეთესი. მე მგონი სავარაუდოდ უფრო მასია, ვიდრე ვთქვათ იგივე საქმის გაცოცხლება. უფრო კარგი ვარიანტი ჩანს თქვენ ცხოვრებაში, აი ამ კარიერის თვალსაზრისით და საქმიანობის თვალსაზრისით უფრო კარგი. და აი ნახეთ, აი ძველი საქმის დასასრული ჩანს, რომელიც კარგად ვერ ვითარდება, და ახალი საქმის წამოწყება, თქვენი ბიზნესი, თქვენი კარიერა. აი ესეთი ძალიან ისეთი ღონიერი საქმე, საიდანაც მიიღებთ აი მართლა სრულყოფილ დაკმაყოფილებას მიიღებთ აი ამ საქმიდან. კმაყოფილი იქნებით. ხო, აი ასეთი იყო, ესე იგი დღის პროგნოზი კარიერული თვალსაზრისით. მოდით ახლა დაგვრჩა ჩვენ ჯანმრთელობა, ჯანმრთელობის თემა, დღის პროგნოზი. ნეგატიური და პოზიტიური ასპექტები ჯანმრთელობის მიმართულებით. აბა ვნახოთ ჯანმრთელობის მიმართულებით რა ინფორმაცია აქვს ტაროს. ნახოთ აბა
ინფორმაცია აქვს ორაკულს თქვენს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ, ვნახოთ. აქვე ვიტყოდი, რომ ჯანმრთელობა ცოტა რაღაც პრობლემები არის ჯანმრთელობის მხრივ. ვნახოთ აბა, მაგრამ ისეთი სერიოზული არაფერი. აი ნახეთ. ყველაფერი კარგად იქნება. ჯანმრთელობა, თქვენი ჯანმრთელობა. კარგად იქნებით, ჩემო კარგო. ეს არის დღის პროგნოზი. და მოდით ახლა დავამატებ კიდევ ერთ შეკითხვას. ზოგადად დღევანდელი დღე როგორი იქნება? აი, როგორი იქნებიან თქვენს მიმართ ადამიანები განწყობილი? ანუ თქვენი მდგომარეობა სოციუმში, საზოგადოებაში. როგორ იქნება საზოგადოება თქვენს მიმართ განწყობილი? როგორ წაგივართ საქმე, აი კონტაქტები ამ ადამიანებთან? უკაცრავად, როგორ წავა თქვენი კონტაქტები, ურთიერთობა, დალაპარაკება? აი ზოგჯერ ხდება ხოლმე მაგათად ადამიანს ელაპარაკები უხსნით და არ ესმის. იმას არ ესმის თქვენი უბრალოდ. აი მე მაინტერესებს, აი როგორი იქნება დღეს თქვენი კონტაქტები, თქვენი ურთიერთობა სოციუმში, საზოგადოებასთან, ადამიანებთან? როგორი იქნება? როგორ ხედავს ტარო ორაკული, აი ეს ჩვენი ლენორმანის ორაკული, როგორ ხედავს თქვენთვის დღის პროგნოზს? როგორი იქნება თქვენი მდგომარეობა, თქვენი სტატუსი, თქვენი ადგილი დღეს საზოგადოებაში, სოციუმში? ნახოთ აბა, რამდენად მოგისმენენ, რამდენად მნიშვნელოვანი ადგილი გექნებათ დღეს. ნახოთ. აი ნახეთ, ჩემო კარგო, როგორი ძალიან ლაღი დღე იქნება დღეს თქვენთვის. სუბუქი დღე იქნება თქვენთვის. ყოველგვარი ნეგატივის გარეშე. მოდით აქვე დავადასტუროთ მეორე არკანითაც. ესეც არამნიშვნელოვანი, ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი კი არ არის ეს მეორე არკანი. ნახეთ, ძალიან ისეთი მშვიდობიანი არკანი, მაგრამ როგორც ყოველთვის, ესე იგი წალხვეშა დინებები რომ არის ხოლმე, მაინც არის რაღაცა გვერდითი ფიქრები პარალელურად, აი ამ თქვენი განწყობის ფიქრები, რომ არჩევანი გინდათ გააკეთოთ რაღაცაზე. რაღაცაზე, რაღაცას ფიქრობთ, როგორი არჩევანი უნდა გააკეთოთ. ხო, ეს სავარაუდოდ არის იცით როგორი, სტაბილურ საქმეზე ფიქრობთ პარალელურად. რაღაცა სტაბილური საქმე, რომელიც გარანტირებული უფრო თქვენკენ არის. თქვენკენ, სათქვენოდ. ხო, ისე რომ აი ესეთი პოზიტიური, ძირითადად აი ესეთი პოზიტიური კარტი იქნება, ასა დღე იქნება თქვენთვის. აი ესეთი პროგნოზი მოგაწოდათ თქვენ ლენორმანის ორაკულმა, დღის პროგნოზი. განвихილეთ პირადი საკითხები, კარიერული საკითხები, ჯანმრთელობის საკითხები, პოზიტიური და ნეგატიური ასპექტები. და აგრეთვე თქვენი ადგილის სოციუმში, საზოგადოებასთან ინტეგრაცია თუ რა თქვია, აი კონტაქტები, როგორ გაგიგებთ ადამიანი, როგორ ესმით თქვენ უბრალოდ. როგორ ესმით თქვენი ადამიანებს. აი ეს ამ პროგნოზებზე ვისაუბრეთ დღეს ჩვენ. ასეთ ინფორმაცია მოვიდა. მე მაგალითად გმაყოფილი ვარ, არ დავიძაბი არც არაფერი, პოზიტიური, ყველაფერი ნეიტრალური. ზრო გისურვებთ მშვიდობიან დღეს, შემოკარგებო, მშვიდობიან, წარმატებულ და სიყვარულით აღსავსე და ბედნიერ დღეს. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩით აი ესეთი დღის პროგნოზები და სხვადასხვა თემაზე საუბრები, ასე ვთქვათ. აგრეთვე მადლიერების გამოხატვა არ დაგავიწყდეთ ვიდეოს ქვემოთ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. გამოხატეთ მადლიერება, ეს ძალიან აუცილებელია როგორც თქვენთვის, ასევე ტაროსთვის, ჩემთვისაც და ტაროს არხისთვისაც. გისურვებთ ბედნიერებას, კარგად ყოფნას. და ბოლოს შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვისაც მოგესურვებათ ტაროს გაშლა პერსონალურად, დამირეკეთ WhatsApp-ზე ან Viber-ზე. მომწერეთ და ამირეკეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ და სოთ შეკითხვებს მიიღებთ ტაროდან ინფორმაციას. გაფრთხილდებით, შეიარაღდებით ამ ინფორმაციით, ეს კიდე ნიშნავს იმას, რომ თქვენ უკვე გაფრთხილებული იქნებით აი ამ ინფორმაციებით რომელიმე სფეროში.
ეს იქნება პირადი საკითხები, ეს იქნება კარიერა თუ თქვენი ჯანმრთელობა, არ აქვს მნიშვნელობა. ესე იგი 5 9 9 5 7 7 3 4 3. მომავალ შეხვედრამდე.